კარგად შეინარჩუნა დაუტოვა გაბედავას. პასი საჯარიმო მოედნიდან დარტყმა. სტამენკოვიჩი იგერიებს ბურთს არა და სხვა მიმართულებით ქონდა მოძრაობა გაკეთებული სერბ გოლკერს აიხლა ძალიან კარგად გამოჩნდება. რიკოშეტს ქონდა ადგილი და სასწაულებრივ მოასწრო ხელის მოხტმა ბურთზე ლევჩის მეკარემ. კუთხური მოაწოდეს საჩხერებმა. მეორებით ნახეთ. დარტმა კარდოსოს ხვდება ბურთი თანაც ხელში ხვდება. ყურადსაღებია ეს ეპიზოდი, მაგრამ კარგი გავანებოთ ამას ცოტა ხნით თავი. მორიგი დარღვა თამაშის წესებისა უხეში და უშდება ნევჩის იმათ რომ დარჩებიან 10 ფეხბურთელი. დაკ სახიბათო მომენტი ჯიხაური. დარტყმა კიდევ ერთი რიკოშეტი და ტოვებს ბურთი მოედის ფარგლებს და აქ ისევ მე მომეჩო რომ ხელში მოხვდა ბურთი ნევჩის მცველს. აი ეს ეპიზოდი კი ხელია ეს. ეს არის ხელი თამაში. ეს არის ხელი თამაში, ეს არის 11 მეტრიანი. გასაგებია ის გაატარა უნგრელმა რეფერიმ კარდოსოს ეპიზოდი, მაგრამ ეს არის უეჭველი პენალტი, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. ასეც იქნება გაისმის მატჩის თავარი არბიტრი საფინალო სასტანისმა 3-2 ნევჩი მოიგო.